ბავშვობის ეთერშია მიკროფონი ჩართულია ნინო და ხატია სანთან. მინდა სრულიად საქართველოს მიულო საძველით ახალი წელი და ნათლისღების გასასწავლი. ხატია, შეგიძლიათ საძველით ახალ წელს? მეც გილოცა. მოგესალმებით ჩვენო საყვარელო მაყურებელო. მოუთმენლად ველოდი თქვენთან შეხვედრას. მიკროფონი ჩართულია დაიწყო. ნინი, შენს მილოცვას მეც ვუერთდები და გილოცავთ ძველით ახალ წელს, ასევე ნათლისღების დღესასწაულს. გისურვებთ ყველაფერს კარგს და უფლის ფარველობა არ მოკლებოდეთ. ახლა კი ვნახოთ ჩვენი პრომო. გადმოვთეთ ტელეკომპანია გურჯაანის არხზე, მიკროფონი ჩართულია დაიწყო. ეს არის გადაცემა, რომელსაც ჩვენ თვითონ ვქმნით. ვირჩევთ თემას, წერთ და ვიღებთ. ეს არის გადაცემა, რომელიც მხოლოდ თქვენთვის იქმნება და ჩვენი სათქმელი მოაქვს თქვენამდე. კმირდებით, ახალი სეზონი ისეთივე საინტერესო იქნება, როგორც დანარჩენი. მე უფრო გაბედული გავხდი და ყოველგვარი კომპლექსები დავიწყე. უკვე მეოთხე სეზონია მიკროფონი ჩართულია სტაპონიო და ჩემი მაყურებელი ხარ. მიკროფონი ჩართულია, ეს ძლიერი გუნდია. მოდი შენც და გახდი ჩვენი სატელევიზიო ოჯახის წევრი. მოგწერე ან დაგვირეკე ნომერზე 598-50-59-58. ახლა კი გადაცემის ანონსი. ჩვენი გადაცემის ნახვა შეგიძლიათ ყოველ მეორე ხუთშაბათს 21:15-ზე პარასკევს დილის ეთერში და ასევე ინტერნეტის საშუალებით. დაგვიმეგობრდით ჩვენი Facebook-ის გვერდზე. ახლა კი გადაცემის ანონსი. დღეს ჩვენს გადაცემაში ნახავთ ვიზით სფერად ამბებს, ცელქებს, ასევე სამედიცინო რუბრიკას, ისტორიულ ძეგლებს და დიალოგს. ჩვენი პატარა ჟურნალისტები და გადამღები ჯგუფი მუშაობს მხოლოდ თქვენთვის. ეს არის გადაცემა ბავშვებისთვის და არა მხოლოდ მათთვის, ასე რომ დარჩი ჩვენთან გადაცემის ბოლომდე. ახლა გადავიდეთ მარიამთან და ნახოთ თუ ვინ ყავს სტუმრად ვიზიტში. ეს არის ვიზიტი. მე მარიამი ვარ, გამარჯობა. დღეს ჩემი ვიზიტი შედგება გურჯაანის თოჯინების სახელმწიფო თეატრის დირექტორთან ნინო ნადირაძესთან. მოგესალმებით. მადლობას გიხდით ჩემთან მოსვლისთვის და აქვე მოგილოცავთ ნათლისღების ბრწყინვალე დღესასწაულს. მოგესალმებით. მივესალმები თქვენს ძვირფას მაყურებელს. სრულიად საქართველოს მიულოცავ შობა ახალ წელს. ბედნიერების, სიკეთის, ხვავისა და ბარაქის მომტანი წელი ყოფილიყოს. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის. მოდით გითხრათ, როგორ დაიწყეთ ეს წელი? ეს წელი შეძლების დაგვარად, მე მგონი, კარგად დაიწყო. ნახოთ, რას მოგვიტანს მამლის წელი. ამას ყველაფერს წინ 2017 წელი გვაჩვენებს. მოდით მოგვიყევით თქვენი ბავშვობის შესახებ. როგორი ბავშვი იყავით და აბრაზებდით თუ არა უფროსებს? როგორც ჩემი მშობლები ამბობენ, არ იყავი ცუდი ბავშვი. საკმაოდ ჭკვიანი ბავშვი ყოფილვარ, დამჯერი, ყოჩაღი. და ვცდილობდი არ გამებრაზებინა. ვიცი, მე მგონი დავაფასე მათი ამაგი და ისინი კმაყოფილები არიან დღეს ჩემით. აქტიური ბავშვი იყავით სკოლაში და რომელი საგანი გიყვარდათ ყველაზე მეტად? სკოლის პერიოდი საკმაოდ კარგად მახსენდება. დღესაც იხსენებენ ჩემი პედაგოგები, აქტიური ბავშვი ყოფილვარ. მონაწილეობდი სასკოლო ღონისძიებებში. საგნებიდან თითქმის ყველა საგანს ერთად სწავლობდი ერთნაირად. მიყვარდა ზოგადად სწავლა. რა ვიცი, მე მგონი კარგი მოსწავლე ვიყავი, საკმაოდ აქტიური. ღონისძიებებშიც ყოველთვის წამყვანი როლი მეჭირა. თქვენი შვილების ბავშვობა რით განსხვავდება თქვენი ბავშვობისგან? იცით რომ ვაკვირდები, შეიცვალა დრო და შეიცვალა თაობაც. ალბათ დრომ შეცვალა ეს თაობა. განსხვავდებიან ძალიან. მე ვიყავი სხვანაირი ბავშვი და ჩემი თაობის ბავშვები სხვანაირად ვიზრდებოდით. ჩემი შვილები უფრო თამამები არიან და ზოგადად ახლანდელი თაობა თამამი თაობა მოდის, ესე ვთქვათ, როგორც ვაკვირდები. თუმცაღა უფრო მეტად ყოჩაღები და აქტიურები არიან. მაგრამ განსხვავება ნამდვილად არის. როგორი ურთიერთობა გაქვთ შვილებთან? პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ვცდილობ მქონდეს მეგობრული ურთიერთობა შვილებთან.
არ ვიყო მხოლოდ დედა. ვიყო მათი მეგობარი. მათი ყველაზე ახლობელი. Ავიცი, მე მგონი ვცდილობ, რომ ვიყო კარგი დედა. თქვენი მშობლები თუ მონაწილეობდნენ თქვენი მომავლის დაგეგმაში? რა თქმა უნდა, მშობელი ყოველთვის მონაწილეობს შვილის მომავლის დაგეგმაში. ჩემი მშობლებიც აქტიურად ერეოდნენ, როგორ იქნებოდა ჩემი მომავალი, რა პროფესიას ავირჩევდი და როგორ გავაგრძელებდი მომავალ ცხოვრებას. თუმცა ვფიქრობ, მათი სურვილი ბოლომდე არ შევასრულე. მახსენდება, ძალიან კარგად აქტიურობდნენ და ყოველთვის მეუბნებოდნენ, რომ უნდოდათ რატომღაც ექიმი გამოსულიყავი. ბოლო პერიოდამდე, ესე ვთქვათ, მეც მინდოდა, რომ ექიმი გამოსულიყავი და ამისთვის მეც ვცდილობდი, თუმცა სკოლაში ჩემი აქტიურობა და კულტურულ ღონისძიებებში ჩემი მონაწილეობა კულტურულ ღონისძიებებში ჩემმა მონაწილეობამ სწორედ გამოიწვია ის, რომ ბოლო წელს შევიცვალე გადაწყვეტილება. ამაში ჩაერია სწორედ ის ორგანიზატორის ადამიანი, რომელიც ამზადებდა ამ კულტურულ ღონისძიებებს და მან მიმაღებინა ეს გადაწყვეტილება, რომ წავსულიყავი კულტურის განხრით და თეატრალურ უნივერსიტეტში ჩავაბარე. მოგვიყევი თქვენი პროფესიის შესახებ. ჩავაბარე შოთა რუსთაველის სახელობის თეატრალურ უნივერსიტეტში, თუმცა სამსახიობო ფაკულტეტზე არა. პროფესიით ვარ ხელოვნებათ მცოდნე. ძალიან კარგად მახსენდება სტუდენტობის პერიოდი. ურთიერთობა ჰქონდა უდიდეს რეჟისორებთან, თეატრმცოდნეები გვიკითხავდნენ ლექციებს და ძალიან რამზად მახსენდება ის პერიოდი და იმ პერიოდს და იმ გამოცდილებას და იმ ცოდნას დღეს უკვე ჩემ სამსახურში ვიყენებ, ესე ვთქვათ. თქვენი საქმიანობა რამდენად დამხლელია და რამდენად დიდ ენერგიას მოითხოვს თქვენგან? რა თქმა უნდა, ხელმძღვანელის პოზიცია ყოველთვის არის შრომატევადი, პასუხისმგებლიანი. თუმცა მე ვემსახურები მომავალი თაობის აღზრდას, მათ განვითარებას და თეატრი, თოჯინების თეატრი ზოგადად ემსახურება მომავალი თაობის აღზრდა განვითარებას და არ არის დამღლელი, რა თქმა უნდა, ეს არის სახალისო და ყოველთვის ისევ აკეთებ ჩემს საქმეს, რომ მომავალი თაობა ყმაყოფილი დარჩეს და თეატრი განვითარდეს ზოგადად საქართველოში და კულტურა ყოველთვის იყოს. მე ვისურვებდი, რომ ჩვენს ქვეყანაში კულტურა კიდევ უფრო გაძლიერებულიყოს და დაფასებულიყოს. ახლა კი გითხარით, როგორ ატარებთ თავისუფალ დროს? თავისუფალი დრო შეძლების დაგვარად არა მაქვს, ესე ვთქვათ, ძალიან ნაკლები მაქვს, თუმცა ვცდილობ ის თავისუფალი დრო, რაც მრჩება, მოახმარო ჩემ შვილებს და მათ აღზრდას, რა თქმა უნდა, ოჯახსაც. და ბოლოს, რას უსურვებთ ჩვენს გადაცემას? ძალიან მიყვარს თქვენი გადაცემა, ყოველთვის თვასვადებნებ ყველა გადაცემას და უსურვებდი თქვენს გადაცემას წინსულას, წარმატებას და ეს წელი ყოფილიყოს ყოველივე კარგის მომტანი და რა თქმა უნდა გისურვებთ ულევ მაყურებელს. მადლობთ, რომ იყავით ჩემთან ერთად. მადლობა თქვენ. მე კი მაყურებელს შევახსენებთ, რომ ჩემი ვიზიტი შედგა გურჯაანის თოჯინების სახელმწიფო თეატრის დირექტორთან ნინო ნადირაძესთან. მაყურებელს კი ორი კვირით დავემშვიდობები. ნახვამდის. მართლა საინტერესო სტუმარი იყო, ბევრი საინტერესო რამ გვიამბო. ახლა კი ნახოთ ფერადი ამბები, რომელსაც ნინო და ალექსანდრე უძღვებიან. საღამომშვიდობის ეთერში ფერადი ამბები ნინო და ალექსანდრესთან ერთად. გილოცავთ ძველით ახალ წელს და ნათლისღების დღესასწაულს. მრავალს დაესწარით. მეც გილოცავთ ძველით ახალ წელს და ნათლისღებას. მე-12 საუკუნეში აშენებული ჯვარი პატიოსნის ტაძარი 1985 წლის შემდეგ წყლის ქვეშ არის მოქცეული. წყლისგან მხოლოდ ზამთარში თავისუფლდება, მას შემდეგ რაც ჩინვალის წყალსაცავის დონე იღლებს. ეკლესია მას შემდეგ ამოქცეული, რაც ჩინვალის ჰიდროელექტრის მშენებლობა დაიწყო. ამერიკელების სახლკარვების გასათბობად ხეებზე შარფებსა და ქუდებს ტოვებენ. ეს აქცია Facebook-ში შექმნილ ჯგუფში და გიგმა. აქციის მთავარი მოტივაცია გასული წლის იანვარში უსახლკარო ამერიკელების უპრეცედენტო რაოდენობა გახდა.
ლასოგაში ყველა სამფარობო შენობა უკვე განახლებული ენერგიით მარაგდება. განახლებული ენერგია სოფლის სხვადასხვა კუთხით მიმართავენ მას შემდეგ, რაც ინდოეთი კატასტროფის წინაშე დადგა. ქვეყანაში მას შემდეგ გზის ენერგიით მომარაგება გადაწყვიტეს. სოფელში ვიტორს ჩასული შველი დროებით ადგილობრივ ფერმაში დაბინავდა. დილით ეზოში ჩასული ზრამბახიძეების ოჯახს ნამდვილი სამთრის მშვენება შველი დახვდა, რომელიც ტყეში დაბრუნებას ვერ ახერხებდა. შველი ფერმაში იცხოვრებს, შემდეგ კი ტყეში გაუშვებენ. ფეისბუქზე ფერადი სტატუსები გამოჩნდა. ფეისბუქი ცდილობს სტატუსები უფრო საინტერესო გახადოს. ცოტა ხნის წინ ახალი ფუნქცია ჩაერთო, რომელიც მომხმარებელს საშუალებას აძლევს სტატუსების თეთრი ფონის შექმნას სტანდარტული თეთრი ფონის ნაცვლად. ახლა კი ერთ საინტერესო ინფორმაცია სპორტის მოყოლებისთვის. თორნიკ ოქროაშვილი წლის საუკეთესო ფეხბურთელად დასახელდა. ის წლის საუკეთესო ფეხბურთელის ნომინაციის გამარჯვებულად ფეხბურთის ფედერაციამ დაასახელა. აი ასეთი იყო ახალი ამბები დღეს. ჩვენ დროებით გემშვიდობებით. ნახვამდის. ნახვამდის. ახლა კი ეთერ ცელქებს ვუთმობ. ხატია, დღეს ცელქების თემა ფული. შენ რომელი ფული ქონდეს, რას გააკეთებდი? პირველ რიგში ჩემს სამშობლოს დავეხმარებოდი და გაჭირებულ ბავშვებს შეუწყობდი ხელს. ხატია, მე და შენ? ხატია, მეც დავეხმარებოდი გაჭირებულებს და იმ ბავშვებს, რომლებიც მშვენიერები არიან. ცელქები ჩვენს ეთერში. ეს არის ცელქები, მარისთან ერთად, ჩემთან ერთად კი ნინოა. როგორ ხარ ნინო? კარგად მარი. შენ როგორ ხარ? მეც კარგად, მარი დღეს ფულის შესახებ ვისაუბროთ. კარგი. ფული ყველას ჭირდება, დიდსაც და პატარასაც. მაგრამ ამბობენ, რომ ფული ხალი ჭუჭიაო. ჩვენ ეთანხმები ამასს? კი მარი, მართლაც ეთანხმები ამასს. შენ თუ ეთანხმები? კინო, მე ვეთანხმები ამას. შენ ფულის ფასი იცი? აი, კი, რა თქმა უნდა, მარი ვიცი ჩემ ფულის ფასი. შენ თუ იცი? კი, მე ვიცი ფულის ფასი რა არის. ფული ყველას ფული ყველაფერი. ფულს რაში იყენებ ხოლმე? ბევრამეებში, მარი, მაგალითად გადასახადებში და ასევე სასაცმოს ყიდულობ ხოლმე ამ ფულით და სწავლის და სკოლის ნივთებსაც. შენ რაში იყენებ ამ ფულს? მე უფრო ძირითადად ტკბილეულში ვიყენებ ხოლმე ფულს. რატომ არი? სწავლაში არ გადგება ეს ფული? კი, სწავლაშიც მადგება ეს ფული. ჩვენ უკვე ისე წასახშევათ, რომ უნდა ვიცოდეთ რა არის ფული. ნინო, შენ იცი რა არის ფული? კი, მარი ვიცი რაც არის ფული. უფროსები ბევრს შრომობენ, რომ ფული იშოვენ და ჩვენ პატარებს არაფერი მოგვაკლონ. მეც დიდი რომ გავისდები სამსახური რომ მეკნება, მეც მეკნება ფული. ხაჯველი ხარ ნინო? ხარჯველი არა ვარ. ძალიან მიყვარს ფულის შენახვა და ვაგროვებ ფულს ჩემი სწავლისთვის და ასევე გადასახადისთვის. შენ თუ ხარ ხარჯველი? ნინო, მე ძირითადად არ ვხარჯავ ფულს. ძირითადად კბილეულში ვხარჯავ ხოლმე. და სათამაშოებში. ბევრი ფული რომ მქონდეს, რას გააკეთებდი? მარი, ბევრი ფული რომ მქონდეს, ჩემს სახლს გავარემონტებდი. კიდევ ჩემს სწავლაში დავხარჯავდი, უფრო კარტასაცმელს ვიყიდიდი და ასევე გადავიხდიდი და გადასახადებსაც. შენ რას გააკეთებდი? მე ბავშვებს დავეხმარებოდი. ბევრი მშიერი ბავშვი დადის ჩვენ ირგვლივ. მათ მივცადი ფულს. ისინი ხომ ნორმალურ ცხოვრებას იმსახურებენ. ეს კარგია, მარი. ფულით თუ დახმარები ხარ ვინმეს? კი, ძალიან ბევრს დახმარები ვარ ფულით. განსაკუთრებით აქ ბევრი მშიერი ბავშვი დადის, ბართალი ხარ, მარი, და ძალიან ბევრი უპატრონო ბავშვია.
და ვეხმარები კიდეც, შენ თუ ვეხმარები ფულით. ერთხელ მე და დედა ქუჩაში მივდიოდით და დავინახეთ ვიღაცა კაცი ფულს ითხოვდა. მე ძალიან შემეცოდა და ფული მივეცი. იცი როგორ შემეცოდა? კარგად მოქცეულ ხარ, მარი. ეს იყო ცელქები. ნახვამდის. მიკროფონი ჩართულია, გრძელდება. დარჩით ჩვენთან გადაცემის ბოლომდე. ახლა კი სამედიცინო რუბრიკა. ნინო, დღეს რა თემაზე მოუნზადე მაყურებელ სამედიცინო რუბრიკა? ხატია, დღეს ვისაუბრებ ფრჩხილების კვნეტაზე. ხატია, ძალიან მაინტერესებს თუ გახასიათებს შენ ეს მავნე ჩვევა. არა, ეს თითქმის ყველა ადამიანისთვის მავნე ჩვევაა და ის საზიანოა ჯანმრთელობისთვის. და მე არ მახასიათებს. და შენ? ხატი, არც მე არ მახასიათებს ეს მამდე ჩვევა, რადგან ეს ძალიან სახიფათოა ჩვენი ჯანმრთელობისთვის. სახელმშვიდობის ეთერშია სამედიცინო რუბრიკა ნინოსთან ერთად. გილოცავთ ძველით ახალ წელს და ნათლისღების დღესასწაულს. მრავალს დაესწარით. დღეს მე ერთად გავრცელებულ და მოვლენ ჩვევაზე ვისაუბრებ. ესაა ფრჩხილების კვნეტა. ალბათ დამეთანხმებით, ჩემო ტელემაყურებლებო, ეს ფრჩხილების კვნეტა ბევრ ადამიანს ახასიათებს. მედიცინაში მას ორიკოფაგია ეწოდება. გარდა იმის, რომ ეს უდი საყურებელია, შეუძლია სერიოზული ზიანი მიაყენოს ადამიანის ჯანმრთელობას. 40 წლის ჯონი განეს ეს ჩვევა სიცოცხლის ფასად დაუჯდა. ჯონი ბავშვობიდან დიაბეტით იყო დაავადებული. მას ჯერ გული დაუავადა, შემდეგ ფეხზე განგრენა დაიმართა და მოაჭრეს. ამის გამო ის ერთი ორჯერ კლინიკაში აღმოჩნდა. ჩელები და სისხლდენის გამო აბალაც ვერ შეაჩერა ჯონი და მას განუთადა სეფსისი. რამდენიმე კვირაში შოკის დიაგნოზით გარდაიცვალა. რა თქმა უნდა, ფრჩხილების კვნეტა ყოველთვის ართავდება სეფსისს, მაგრამ არ ღირს პაიც გარისკვა. ამიტომ აუხსენით ყველას, რომ ეს ცუდი ჩვევა და როგორმე გათავისუფლდნენ ამ ბოლო ჩვენისგან. დღესათვის სულ ეს იყო. მე დროებით გებშტობებით. ნახვამდის. ახლა კი ეთერში ისტორიული ძეგლების დროა. დღეს ცოტა განსხვავებული რუბრიკა იქნება. სახელმშვიდობის ეთერში ისტორიული ძეგლები ნინოსთან ერთად. გილოცავთ ძველი ახალ წელს და ნათლისღების დღესასწაულს. მრავალს დაესწარით. ჩემო ტელემაყურებლებო, დღეს მე გადაწყვეტე ცოტა გაუმრავლფეროვნოთ ჩემი რუბრიკა და უფრო ახლოს გაგაცნოთ რამდენიმე ტაძარი. ფიქრობ, ამით უფრო საინტერესო გახდება. პირველ რიგში მინდა გაგახსენოთ გურჟაანის რაიონის სოფელ შაშიანის ღვთისმშობლის ტაძარი. ტაძარი აშენებულია 19 საუკუნის დასაწყისში. იგი ნაშენია რიყის ქვით. შიგნიდან მოხატულია სხვადასხვა წმინდანების ფრესკებით, სამაყო შვილების ქველმოქმედებით, რესტავრირებულ და დღეს უკვე მომქმედ ეკლესიას ვხედავთ. მადლობა ამ ქველმოქმედ ადამიანებს და მამა თეიმურას, რომელიც ზრუნავს შაშიანელების სულიერ ცხოვრებაზე. მინდა გითხრათ, რომ მე ვიყავი ამ ტაძარში. დავესწარი წირვას. საკმაოდ ბევრი მრევლი ჰყავს ამ ტაძარს. იქვე ცოტა მოშორებით დგას შედარებით პატარა ღვთისმშობლის ტაძარი. ტაძრის სეზონში მიმდინარეობს ცირ სარემონტო სამუშაოები. სოფელი მდიდარია მნიშვნელოვანი ისტორიული ნაგებობებით. მე ვეცდები დავბრუნდი თითოეულ სოფელში და უფრო ახლოს გაგაცნო თითოეული სოფელი და ტაძარი. ახლა კი გადავიდეთ შემდეგ სოფელზე. ეს სოფელი მუკუძის სვეტიცხოველია, რომელიც დგას შუა სოფელში, გურჯაან-თელავის გზის პირას. ეკლესია ერთიანად არ ააგებული და აშკარად თეთრობა აღდგენა გადაკეთების კვალი, რის დანგრევის შემდგომ იგი დარბაზულ ეკლესიად გადაუკეთებიათ. და აშკარად თეთრობა, რომ მას თავდაპირველი სახე შეცვლილი აქვს. ადრე ამ ადგილას მდგარა ძველი სავარაუდოდ მე-6 საუკუნეების სამეკლესიანი ბაზილიკა, რის დანგრევის შემდგომ იგი დარბაზულ ეკლესიად გადაუკეთებიათ. მუკუზის მოსახლეობა 14 ოქტომბერს აღნიშნავს სვეტიცხოვლობას. ეს კი ამაღლების ტაძარი. ესეც სოფელ მუკუზას ეკუთვნის. სოფლიდან დაშორებულია 500 მეტრით. ამაღლების ტაძარი აშენებულია მე-18 საუკუნეში.
იგი ნაშენია აგურით და რიყის ქვით. 1996 წელს სოფლის მკვიდრის ხარჯებით ტაძარს შეუტანდა სარემონტო სამუშაოები. ამოხვების დღე აღინიშნება 9 ივლისს. ახლა კი გადავიდეთ შემდეგ სოფელზე. ეს სოფელი ზეგანია. მე თქვენ გაგაცანით უკვე ყველაწმინდის ტაძარი. ახლა კი გადავწყვიტეთ თქვენი ყურადღება ქაშუეთის ტაძარზე შევაჩერო. ეს ქაშუეთის ტაძარი განეკუთვნება შუა საუკუნეებს. კედლები რიყის ქვითაა დაშენებული. ტაძარს არა აქვს ჭერი. ტაძართან ახლოს აღმოჩენილია სამარხები. ისე კარგი იქნება, თუ გამოჩნდებიან ვინმე ქველმოქმედი ადამიანები და იმ ტაძებს, რომლებიც ასე გამოიყურებიან, რესტავრაციას ჩაუტარებენ. აქვე დროებით დაგემშვიდობები. ნახვამდის. სიმართლე გითხრათ, ეს რუბრიკა ძალიან მომწონს და მოუთმელად ველოდი. დიალოგის ძვეც დადგა. დიალოგს ნინო უძღვება და მინდა ახლა მისგან შევიტყო, თუ რაზე ისაუბრებენ. ხატია, დღეს მე ვისაუბრებ სამოსზე. საღამფრიდობის ეთერში დიალოგი ნინოსთან ერთად. გილოცავ ძველი ახალწელს და ნათლისღების დღესასწაულს. ალექსანდრე და ალექსანდრე გილოცავ ახალწელს და ხატია შენც გილოცავ ახალწელს. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ჩვენი თემა სამოსი. ალბათ ეს ის თემა, ვისაც უყვარს კარგად ჩაცმა და ვინც კომფორტულად გრძნობს თავს სამოსში. ალექსანდრე, როგორია ჩვენ როგორ სამოსში გრძნობ თავს კომფორტულად? კლასიკურში თუ სპორტულში? მე უფრო მომწონს კლასიკური სამოსი. ხატია, შენ რომელ სამოსში გრძნობ თავს კომფორტულად? მე თავს კომფორტულად გრძნობ სპორტულ სამოსში. მე თავს კომფორტულად სპორტულში იმითა უგრძნობ, რომ როცა თავისუფლად ავარ, მაცივე სპორტული და როცა არსად არ გავდივარ, იმიტომ რომ ეს უფრო თავისუფლად ავარ და როცა ანუ კლასიკური იმ შემთხვევაში მაცივე, როდესაც კონცერტებზე მივდივარ და რა ვიცი, დავუშვათ აქ როდესაც მოვდივარ და ასე შემდეგ. ალექსანდრე, როგორია შენი ჩაცმის სტილი? მე ჩემი გემოვნებით ვირჩევ სამოს და მომწონს. ხატია, შენი ჩაცმის სტილი როგორია? ჩემი ჩაცმის სტილი არის თანამედროვე. ჩემი ჩაცმის სტილი არის კლასიკური, რადგან კლასიკურიც და სპორტულიც, იმიტომ რომ სპორტულში თავისუფლად ავარ და კლასიკურში უფრო კლასიკურიც უფრო კარგია. ალექსანდრე, შენთვის რა უფრო მნიშვნელოვანი გაცოცხლებული და არ გიხდებოდა ეს თუ გეცას ეს სამოსი, რომელშიც თავს უფრო კომფორტულად გრძნობ? მე უფრო მომწონს მეცვას ისეთი სამოსი, რომელშიც თავს კომფორტულად უგრძნობ. გეთახმები. მეცვას ისეთი სამოსი, რომელშიც თავს კომფორტულად ვიგრძნობ. ჩემთვის ის არის მნიშვნელოვანი, მეცვას ისეთი სამოსი, რომელშიც თავს უფრო კომფორტულად გრძნობ და რომელშიც უფრო თავისუფლად ვარ. ალექსანდრე, შენთვის უფრო მნიშვნელოვანია ბრენდი თუ ხარისხი? ხარისხი. ხატია, შენთვის? შენთვის არის მნიშვნელოვანია. ჩემთვის უფრო ხარისხი, იმიტომ რომ როცა გაცვია ხარისხიანი ტანსაცმელი, უფრო კარგია და უფრო თავისუფლად გრძნობ თავს და ბრენდი, როცა ბრენდირებული როცა გაცია, უფრო არ არის ეს კარგი. ალექსანდრე, შენი გემოვნები წედულობ სამოს თუ ვინმე გეხმარება? არა, მე ჩემი გემოვნები თუ არჩევ. ხატია, შენ? მე არჩევანში დედა მეხმარება. მე ჩემი გემოვნებითაც წედულობ სამოს და ასევე დედა და ბებია მეხმარებიან არჩევანში. ალექსანდრე, შენი აზრით სამოსის მიხედვით უნდა ვიმოგობროთ ადამიანთა? არა, ეს არასწორია. ხატია, შენ? არა, რადგან ადამიანის სამოსით განსაზღვრა არ შეიძლება. გეთახმები. ჩემი აზრით ვფიქრობ, რომ როცა როდესაც არ დავიჩოთ, რა თქმა უნდა, სამოსით, იმიტომ რომ თუ თვითონ ადამიანი კარგია და შენ მიმართ გრძნობს სიყვარულს და კარგად გემეგობრება, რატომ უნდა არჩიოს სამოსის მიხედვით? ჩემი აზრით ვფიქრობ, რომ ეს სწორი არჩევანი არ არის. ასეთი იყო დიალოგი. ჩვენ დროებით გემშვიდობებით. ნახვამდის. ამას
ბავშვობაში გადაცემა დასასიმახლოვდა. ჩვენი გადაცემის ნახვა შეგეძლიათ ყოველ მეორე ხუთშაბათზე 15 წუთზე და პალასკასკას დილის ეთერში. ასევე ინტერნეტის საშუალებით ეკრანზე მითითებულ მისამართზე. აქვე მინდა შემთხვევით ისარგებლო და მადლობა გადავხადოთ ჩვენ უსაყვარლეს მასწავლებელს ნანა მასწავლებელს, იმიტომ რომ ის ჩვენ სახლზე და განვითარებაზე ზრუნავს. მე მიემაყება, რომ მისი მოსწავლე ვარ და მინდა უთხრა, რომ ძალიან მიყვარს. აქვე ჩვენს მოყოლებებს დროები დავემშვიდობები ნახვამდის. გადაცემას უძღვებოდით ნინო და ხატია. მომავალ შეხვედრამდე.